საღამში დობის თქვენ უყურებთ გადაცემა #დღევანდელ გადაცემას გაუძღობით ჩვენ მალხაზ რეხუეშვილი და მე მარი ბოლქოძე. მოგესალმებით, კორონავირუსი იქნება დღეს ერთ-ერთი მთავარი თემა, ერთ-ერთი კი არა პრინციპში მთავარი თემა, როგორია პანდემიის ფსიქოსოციალური ასპექტი. ამ თემაზე ვისაუბრებთ ფსიქოლოგ ჟანა ჯავახიშვილთან ერთად, რომელიც თვითიზოლაციაში იმყოფება და Skype-ით ჩაგვერთვება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია რეკომენდაციით სასწავლო პროცესი გადაიდო სკოლებში. დღეს ცნობილი გახდა, რომ გაცდენილი საათები უკვე დღეების ხარჯზე ანაზღაურდება. ჯერ არ ვიცი, საჭირო გახდება თუ არა დამატებითი დრო სასწავლო გეგმის სრულყოფილად დასათვისებად. გიორგი ჭანტურია განათლების კოალიციის დირექტორი იქნება ჩვენი მომდევნო სტუმარი ამ თემაზე. აქვე გეტყვით, რომ Facebook-შიც ტრანსლირეთ, შემოგვერთდით და გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები. ახლა კი მოხალს შეუდგეთ უკვე პირველ ჰეშტეგს. შეუდგეთ პირველ ჰეშტეგს. ამ დროს მონაცემებით საქართველოში 25 დადასტურებულად ინფიცირებული შემთხვევა გვაქვს. მსოფლიო მასშტაბით კი მონაცემები ასეთია: 68654 ინფიცირებული, სრულად გამოჯანმრთელდა 4759 გარდაცვალების შემთხვევა, 4759 გარდაცვალების შემთხვევა, ხოლო 55755 ახალი შემთხვევა დაფიქსირებული. მიუხედავად იმისა, რომ ვირუსის მასშტაბური გავრცელების არეალში ჩინეთის პანდემია უკან დაიხია და ახალი შემთხვევები მნიშვნელოვნად შემცირებულია, ჯანომ გუშინ პანდემია მაინც გამოაცხადა და გასცა ახალი რეკომენდაციები. მედიკოსები აცხადებენ, რომ პანდემიის მიზეზი არაა ამ ვირუსის სიმძიმე, არამედ მასშტაბი გახდა. ვირუსი სწრაფად ვრცელდება ევროპის ქვეყნებში, იტალია წითელ ზონად არის გამოცხადებული. რისკების თავიდან ასაცილებლად სხვა ქვეყნებმაც თვითიზოლაციის მაქსიმალურ ზომებს მიმართეს. კარანტინი, საგანგებო მდგომარეობა, ჩაკეტილი საზღვრები, დაცარიელებული საზოგადოებრივი სივრცეები, ეს ერთ-ერთი გონივრული გზა ეპიდემიის გავრცელების თავიდან ასაცილებლად. საქართველოს საზღვარზე შემოსვლის შეზღუდული რეჟიმია დაწესებული. ამ რეჟიმში შესულ ქვეყნებს სულ ბოლოს დაემატა გერმანია, საფრანგეთი, ავსტრია და ესპანეთი. ამ ქვეყნებიდან დაბრუნებულებსა და შემოსულებს 14 დღიანი საავადმყოფო საკარანტინო რეჟიმის გავლა მოუწევთ. საქართველოს მოქალაქეებს კი საზღვრებს გარეთ მოგზაურობისაგან თავის შეკავების რეკომენდაცია ეძლევთ. ჯანუს რეკომენდაციების გათვალისწინებით საქართველოს მთავრობა მუშაობის 24 საათიან საგანგებო რეჟიმზე გადავიდა. განსაკუთრებულ რეჟიმში იმუშავებს ჯანდაცვის განათლების, შინაგან საქმეთა, იუსტიციის და საგარეო საქმეთა სამინისტროები. სახელმწიფო უწყებებს და კერძო სტრუქტურებს მიეცათ რეკომენდაციას შესაძლებლობების ფარგლებში გადავიდნენ დისტანციურად მუშაობის რეჟიმზე. 13 მარტიდან ეკონომიკის სამინისტრო იმუშავებს დისტანციურად, იუსტიციის მინისტრი მიმართავს მოქალაქეებს 2-3 კვირით გადადონ დაბადების, გარდაცვალების და სხვა საჭირო დოკუმენტაციის აღება იუსტიციის სახლებში, სამოქალაქო რეესტრში, საზოგადოებრივ ცენტრებსა და სანოტარო ბიუროებში მისვლისაგან თავის არიდების მიზნით. 1 აპრილამდე გადაიდო სწავლა სკოლებში. მოსალოდნელია, რომ მთავრობამ ხალხმრავალი თავყრილობები, ქორწილები და ქელეხები აკრძალოს. ეს ცოტა რთული ამბავი იქნება. ეს არის სურათი ჩვენს ქვეყანაში და მსოფლიოში. მედიკოსები თვლიან, რომ საქართველოში ჯერჯერობით პანიკის საფუძველი არ არის და მოუწოდებენ მოსახლეობას დაიცვან დადგენილი წესები და ნორმები ვირუსის თავიდან ასაცილებლად. ხელების ხშირი დაბანა, სამუშაო ადგილის დეზინფექცია, მისალმება ფიზიკური კონტაქტის გარეშე, ადამიანებთან ურთიერთობა მინიმუმ 1 მეტრის რადიუსით, ეს არის მთავარი რეკომენდაციები. მედიკოსები გვირჩევენ, რომ მაქსიმალურად დავთრგუნოთ პანიკა და შიში, რათა ხელი არ შეუწყოთ ჩვენს ორგანიზმში ვირუსის გაძლიერებას. ერთგვარად ახალი გამოცდილებაა ეს ადამიანებისთვის, ვინც თვითიზოლაციაში იმყოფება. ასეთი არის მაგალითად ფსიქოლოგი ჟანა ჯავახიშვილი, რომელიც შემოგვიერთდება Skype-ით და ამ ორივე ასპექტზე მოგვიყვება. ის თვითიზოლაციაშია, როგორც გითხარით, და საინტერესოა რა გავლენა აქვს ადამიანის ფსიქოლოგიაზე, როდესაც ის საკუთარ თავს იზოლირების გადაწყვეტილებას მიაღებინებს და როგორ მართოთ ზოგადად ჩვენ ადამიანებმა. აი ეს როგორც ხედავ უკვე ხაზზე აქ ავტონ ჟანა, როგორ გესმის ჩვენი ჟანა, იდეა უნდა გაგისტორეთ. მადლობა, მადლობა. ძალიან კარგი სახელი გქაქ ალბათონ ჟანას. თუმცა ვერ მიეჩვია მაინც ამხაზი რო არის. შეიძლება დამეჭირა, როდესაც კრეფტი ტექსტს. საღამოში დობის. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. და პირველ რიგში უნდა ვკითხოთ, რამდენი დღეა უკვე თვითიზოლაციის რეჟიმში ხართ და როგორ გრძნობთ თავს? მე ხუთე დღეა და თავს შესანიშნავად ვწნობ, იმიტომ რომ ერთი განცდა მაქვს, რაღაცა კარგს ვაკეთებ, რომ რისკის ქვეშ არავის არ ვაყენებ. თუმცა მე თვითონ დაბალი რისკის ქვეყანაში ვიყავ, ვინიუსში ვიყავ, სადაც არისო არც ერთ შემთხვევა, კაუნასში არის ერთი შემთხვევა, ლიტვაში. მაგრამ საერთაშორისო კონფერენციაზე ვიყავ, სადაც ინდოეთიდან იყვნენ, შრი-ლანკიდან იყვნენ, ამერიკიდან იყვნენ კოლეგები, საფრანგეთიდან. კარგად ანუ ჯანამ,
ქაბატონჯანა, თქვენ დაასრულეთ ეს წინადადება, ეხლა როგორც პროდიუსერი გვეუბნება, ამირან გამყრელიძე აკეთებს აგანგებო განცხადებას და ჩვენ ვცდილობთ რომ პირდაპირ ეთერში გადმოორთოთ და მაყურებელს ვაჩვენოთ რომ როგორც კი დაიწყება ბრიფინგი. დიახ, არა, ჯერ დაწყება ბრიფინგი, როგორც კი დაიწყება, ჩვენ მოგვიწევს რომ გააგწყვიტოთ. აი დაიწყო, თუ შეიძლება. Сводот გარკვეული ინფორმაცია როგორც სოფლიოში ისე ჩვენთან ეპიციტუაციის შესახებ. განმეორდები და ვიტყვი რომ ჩინეთში საიდანაც დაიწყო ეპიდაფეთქება ეპიციტუაცია მნიშვნელოვნად უმჯობესდება. ჩინეთი უკვე დიდი ხანია რჩება 80,000 ლაბორატორიულად დადასტურებული ინფიცირებული პირის სტატისტიკის ფარგლებში. აქედან დღეს ყველაზე მცირე 18 ახალი შემთხვევა ჰქონდათ და ასევე მნიშვნელოვანია რომ 62,000 ადამიანი უკვე გამოჯამრთელდა. მთლიან, მაგრამ ჩინეთს გარეთ სიტუაცია კვლავ უფრო და უფრო უარესდება. მთლიანად ჩინეთს გარეთ 125 ქვეყანაში დაფიქსირებულია 130,000-მდე ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევა. ანუ თითქმის ჩინეთის ნახევარზე ბევრად უკვე უფრო მეტი. ამიტომაც მოიხსენებათ, რომ გუშინ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ დღევანდელი გლობალური სიტუაცია კორონავირუსულ ინფექციასთან დაკავშირებით გამოაცხადა როგორც პანდემია. ხშირად მეკითხებიან პანდემია რა არისო და ძალიან მარტივი სიტყვები დღეს ჩვენს ვებგვერდზე დაიდო, თუ არ ვცდები. ინფორმაცია თუ რა არის პანდემია, რა კეთდება პანდემიის დროს და ასე და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან მარტივად რო გითხრათ ხალხისთვის გასარგებ ენაზე, ეს არის გლობალური ეპიდემია. როდესაც ეპიდემია არის თითქმის ყველა ქვეყანაში, ყველა კონტინენტზე. ამიტომ ეს გახლავთ ზოგადად ეპიდემიოლოგიაში და გლობალურ ჯანმრთელობაში ყველაზე უფრო მაღალი, ასე ვთქვათ, რეგისტრის განგაში, რომელიც სახიფათოა მოსახლეობისთვის და ამიტომ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ჯანმრთელობის საერთაშორისო წესების მიხედვით მას აცხადებს საკმაოდ იშვიათად. არც ისე ხშირია პანდემიის გამოცხადება ხოლმე. ეს ჩაითვალა გუშინ მიზანშეწონილად და გამოცხადდა, რათა უფრო მეტი მზადება იყოს და მეტი ქვეყნების მიერ მეტად მიექცეს ყურადღება იმ საშიშროებას, რაც არსებობს ინფექციის შემდგომი გავრცელების თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, ჩვენ საქართველო, როგორც ვართ მოიხსენებათ გლობალური სამყაროს ნაწილი, ჩვენ ვერ ავცდებით ინფექციის შემოტანას ქვეყანაში და ვერც ავცდით. მოიხსენებათ, ჩვენ თან პირველი შემთხვევა დაფიქსირდა 26 თებერვალს და დღევანდელი რიცხვით, ახლა ამ საათისთვის, ბოლო მონაცემებით გვაქვს 25 ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევა, რომელთაგანაც 2 უკავშირდება ირანში მოგზაურობის ისტორიას, 1 ესპანეთში და დანარჩენი ყველა პირდაპირ ან ირიბად დაკავშირებულია იტალიასთან. დღეს ჩვენთვის და მთლიანად მსოფლიოსთვის განსაკუთრებულ ყურადღებას იპყრობს იტალია, ევროპის ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული ქვეყანა, დიდი შვიდეულის წევრი, ერთ-ერთი უძლიერესი სისტემებით იქნება ეს ჯანდაცვის თუ ეკონომიკის სისტემა, სადაც დღეს გახლავთ უკვე 12,462 შემთხვევა და სამწუხაროდ 827 გარდაცვალება. იცით, რომ იტალიამ მთლიანად მთელს ტერიტორიაზე გამოაცხადა კარანტინი და ტარდება საკმაოდ კაცრი და ინტენსიური შემაკავებელი და სამკურნალო ღონისძიებები. ჩვენთან კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ სულ 30 იანვრიდან 577 შესაძლო შემთხვევის ნიმუში იქნა გატესტილი ლუგარის ლაბორატორიაში და როგორც მოგახსენეთ, 25 დადასტურებული ლაბორატორიულად შემთხვევა გვაქვს. დღეს დილიდან ჰქონდა 26 შემთხვევა, ეხლა კიდე 24 ნიმუში. ზოგიერთი ნიმუშები განმეორებით შემოდის, უკვე მოიხსენებათ და მიმდინარეობს კვლევები და დღეს დადასტურებულია მხოლოდ ერთი დადებითი შემთხვევა და ავადმყოფი წევს, პაციენტი წევს ცენტრალურ ინფექციურ საავადმყოფოში
ესე კლინიკური მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია და არის მეთვალყურეობისა და კურნალობის ქვეშ უკვე ჩვენი ინფექციონისტების. კიდევ მიმდინარეობს კვლევები ლუგარში, მოგესალმებით ყოველდღიურად ის ადის დაახლოებით დღეს ნიმუშების რაოდენობა 60-მდე. სიახლე გახლავთ ის, რომ ჩვენ დავიწყეთ დეცენტრალიზაცია. გუშინ უკვე პირველი ნიმუშები გაიტესტა ბათუმში. ხვალ ალბათ იმედი მაქვს, რომ ქუთაისშიც გაიტესტება. მერე თანდათან უკვე ინფექციური სამავადმყოფო ცენტრალური ერთვება და ვაფართოებთ, ასე ვთქვათ, დღეს კიდევ ერთ-ერთ ლაბორატორიასთან მქონდა მოლაპარაკებები და დარწმუნებული ვარ, რომ თანდათან უფრო ეს ლაბორატორიული კვლევები იქნება ხელმისაწვდომი მოსახლეობისთვის გეოგრაფიულად. დღეს ფინანსურად, რა თქმა უნდა, ის ხელმისაწვდომია, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს ყველაფერი მოსახლეობისთვის გახლავთ უფასო, ხასუს ამ საკითხს. განსხვავებით, რა თქმა უნდა, თუ ვინმე კერძო ინიციატივით აკეთებს, მაგრამ არა ჩვენთან, სხვაგან. ის, რაც ლუგარში კეთდება, ხაზგასმით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც ბრიფინგზე ამირან გამყელიძემ თქვა, დადასტურებულია კიდევ ერთი შემთხვევა. პრინციპში ჩვენ ეს უკვე უთხარით მაყურებელს, 25 დადასტურებული შემთხვევა გვაქვს უკვე საქართველოში კორონავირუსის. ერთით გაიზარდა დღეს, ეს არ არის ბევრი. თუმცა მძიმე პაციენტები არ უკავს. მხოლოდ 4 შემთხვევა არის, როცა პნევმონიის მატარებელი არის პაციენტი. აი ესეც, როგორც მედიკოსები ამბობენ, არ არის რთული შემთხვევა. გავაგრძელოთ ახლა ჩვენ სტუმართან, თუ გვაქვს საშუალება, ქალბატონი ჯანა ჯავახიშვილი თუ არის ეთერში ისევ ხაზზე. ქალბატონი ჯანა, ბოდიშ რა გაგაწყვეტინეთ? რა ვიცით, რა არსა დარგეჩქარება. ქალბატონი ჯანას ხმა ჩვენ არ გვესმის. ხელახლა დაუკავშირდებით ქალბატონ ჯანას და გავაგზავნოთ მას. აი, გამოიწვია მიკროფონი უკაცრავად. შესანიშნავი, შესანიშნავი. ქალბატონ ჯანა, ჩვენ უსმენთ ბატონ ამირან გამყრელიძეს. პრინციპში ახალი არაფერი არ თქვა, ჩვენმა მაყურებელმა უკვე იცის, რომ ერთი ახალი შემთხვევა გვაქვს დღეს უკვე და ეს დაადასტურა ბატონმა ამირანმა ახლა თავის ბრიფინგზე და რა თქმა უნდა, ის რეკომენდაციებიც კიდევ ერთხელ გამოიმეორა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის იმისთვის, რომ თავიდან ავიცილოთ დაინფექცია ების შემთხვევები. ეს შემთხვევაა, როცა როგორც ინგლისელები იყვიან, no news good news. ახალი არაფერია, ეს კარგი ახალი ამბავია. კი ბატონო, ქალბატონ ჯანა, ჩვენ ვუთხარით მაყურებელს, რომ თქვენ ხართ თვითიზოლაციაში და ამ ახალ გამოცდილებაზე, ახალ გამოცდილებაზე ვსაუბრობდით, როგორი არის, როცა თვითიზოლაციაში ხარ, რაღაც შეიძლება პოზიტიური მხარეც კონდეს ამ ამბავს, ხო? ხო, და პოზიტიური მხარე ის არის, რომ შედარებით იმედიანად ვარ, იმიტომ რომ პრინციპში მგონია, რომ დიდი არაფერი არ მემუქრება, თქვა, არ მგონია, რომ ვიყო ინფიცირებული. იმიტომ რომ ვილნიუსში ვიყავით, თუმცა კი იყვნენ საერთაშორისო წარმომადგენლები იმ კონფერენცია და სხვა სხვა ქვეყნებიდან, მაგრამ მაინც ჩემთვის ჩავთვალე, რომ ჯობია, რომ არ გავრისკო სხვისი კეთილდღეობა, ჯანმრთელობა და ამიტომ თან ძალიან კარგი მომენტი არის თვითიზოლაციისთვის, იმიტომ რომ მადლობა ღმერთს, მაჩვენებლები ჩვენთან დაბალია, ამიტომ ვინც აი ესეთ მდგომარეობაშია, როგორც თქვა, ძალიან ბევრ ყურადღებას მაქცევენ მეგობრები, ახლობლები, წერენ სულ რა მოგიტანოთ, რა გავაკეთოთ. ძირითადად სოციალური ქსელით. არაფერი არ მჭირდება ამ ეტაპზე, რო არ გავსუფდე. აი ერთი ეს რისკი აქვს თვითიზოლაციის. რა რეკომენდაციას გიყვება, რომ აი მაგალითად დღეს თარგმნე, დრო გამომიჭდა, იმიტომ რომ სახლში როცა ხარ, დრო გაქვს, თარგმნე სოფლიო ჯანდაცვის ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები, აი სწორედ ამ პირობებში, პანდემიის პირობებში, ქვეყანაში ეპიდემიის პირობებში, რა რეკომენდაციები არის სხვადასხვა ჯგუფებისთვის? პრინციპში ეს უნდა გვეკითხა. როგორ ზუსტად ეგ იყო მიზეზი, რის გამოც ჩვენ მოვისურვებთ თქვენი რეკომენდაციები გაგვეცნო მაყურებლისთვის, როგორ გაუფრთხილდეთ ფსიქიკურ ჯანმრთელობას. ანუ ბევრი მიმართულებით არის ეს რეკომენდაციები. საინტერესო თქვენ რაც თარგმნით ამ ნაწილშიც, აი ამ ტექსტშიც ბევრი საინტერესო დეტალი არის, ამიტომ უფრო დეტალურად უთხრათ და ვრცლად მაყურებელს რა არის თქვენი რეკომენდაციები და ჯანმოს რეკომენდაციებიც ასევე. როგორ გავაფრთხილდეთ ფსიქიკურ ჯანმრთელობას? ჯანმოს რეკომენდაციებიდან მაინც, იმიტომ რომ მტკიცებულებაზე არის დაფუძნებული, ნუ იწყება იქიდან, რომ მოუწოდებენ მოსახლეობას, სოფლიო მოსახლეობას, რომ არ დავაკავშიროთ ეს ეპიდემია არავითარ ეთნიკურ ჯგუფთან, ან რომელიმე კონკრეტულ ქვეყანასთან,
არც დაუდანაშაულოდ ადამიანები, ვინც დაინფიცირებული ან ავატარია მომენტში, არავინ არ არის დამნაშავე იმაში, თუ დაინფიცირდა. ხო, ეს ერთი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რეკომენდაციაა, რომ სტიგმატიზმა არავის არა. მეორე რეკომენდაცია არის პრაქტიკულად ად ენის თაობაზე, რა ენაზე ვისაუბროთ ამ პრობლემის თაობაზე. ეს არის არ იყოს მასტიგმატიზებელი ენა. ვთქვათ, არ ვთქვათ, რომ არ იყოს კიდე აი მადეჰუმანიზებელი ენა. ვთქვათ, არ ვთქვათ, რომ 25 შემთხვევაა ეს ადამიანი, ან არ დავნო ნომერაცი ნომერ 5 დაახშირა ფონდის სპეციალურ ცელში და ნომრებით მოიხსენიებს ხოლმე, რომ მართლა ცოტა გვაქვს შემთხვევები, მადლობა ღმერთს, მაგრამ ესე იგი ვილაპარაკოთ, რომ ეს არის ადამიანი, რომელიც მკურნალობის პროცესშია კორონავირუსთან დაკავშირებით. თუმცა ამ ნომრების გამოყენება, ქალბატონო ჯანა, გვიხდება ჟურნალისტებს მაშინ, როცა საუბარი არის იმაზე, მაგალითად ისე უნდა გამოვიყენო ნომერმა მე-5 რამდენი ადამიანის ინფიცირება, ანუ მიზეზი, როცა საუბრობთ, ხო, პაციენტი ნომერი 5 ესე ვიყენებს და ეს არ გვიფიქრია, რომ არ იყო კარგი იდეა. ხო, ნუ მოგეთ აი ესე მოგვიწოდები, რომ დეჰუმანიზება რო არ მოვახდინოთ და შემთხვევებზე კი არ ვილაპარაკოთ ადამიანებზე, რომლებსაც ეხა დახმარება სჭირდებათ. მე კიდე ერთი რეკომენდაცია, რომ შევხედოთ პერსპექტივაში ამ მდგომარეობას და დავინახოთ მომავალი, რომ ეხა მობილიზებულია მთელი მსოფლიო პრაქტიკულად, ჩვენი ქვეყანაც მობილიზებულია და ეს ისეთი სიტუაციაა, რომ აი ხო ამ ეტაპზე ვახერხებთ თითქოს აი ნომრების მიხედვითაც კი ვიცით, ხო, რაოდენობა და იმედია, რომ ჩვენთან არ იქნება ისეთი დრამატული სიტუაცია, როგორიც არის თქვა იტალიაში და იმედია, რომ აი ეს თქვა კრიზისი ერთი სწრაფ საშიშროებას შეიცავს, რომ კონტროლი არ დაიკარგოს სიტუაციის ფიქარების მეორე სწრაფ თითქოს კონტროლდება ახლა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი კარგი ამბავია. კიდე არის რეკომენდაცია იმაზე, რომ დადებით მომენტებს დაუსვათ აუცილებლად ფაზზე. აი მაგალითად, გუშინ გავრცელდა სოციალურ ცელებში დოკუმენტი 10 რამ, რაც დამაც შეიძლება დაგვამშვიდოს კორონავირუსის თაობაზე, ხო? ანუ ამ დღეს გავრცელდა ინფორმაცია ჩვენს თანამემამულეზე, რომელიც იტალიაში გამოჯამრთელდა და გამოეწერა სამაწყობოდან. ესე ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციაა. შემდეგ იგზავნილი რა მედიის როლზე უნდა გკითხოთ, ქალბატონ ჯანა, ანუ ამ რეკომენდაციებში ჩვენ ნახეთ ეს თარგმანი და ერთ-ერთი რეკომენდაცია არის, რომ არ ნახოთ ის ინფორმაცია მედიის საშუალებით, რომელიც ფოთფას იწვევს და ანუ ამ რეალობაში, ჩვენს რეალობაში მედიის ძირითადი ნაწილი გადართული არის მაქსიმალურად უწყვეტ ინფორმაციის მიწოდებაზე, რაც შესაძლებელია ფოთვის ერთგვარი გამომწვევი მიზეზიც გახდეს. მე არ ვიცი რა რეკომენდაცია შეიძლება მისცე, არ უყურონ ტელევიზორს თუ რაღაც მხოლოდ ინფორმაციის ფაქტების შეკრების მიზნით უყურონ, თუ აი რა როგორი იქნება თქვენი რეკომენდაცია მედიის თვალსაზრისით? ძალიან კარგი შეკითხვა, იმიტომ რომ თქვენ ასრულებთ თქვენ პროფესიულ მოვალეობას და ვალდებული ხართ საზოგადოება ინფორმირებული იყოს ყოველ მოცემულ მომენტში. ანუ ეს აუცილებელია და საჭიროა თქვენ საზოგადოებას ეხმარებით ინფორმირებული გადაწყვეტების მიღებაში და ეს არის თქვენი პროფესიული ვალდებულებაც და მისიაც განსაკუთრებით კრიზისის ვითარებაში. მეორე მომენტი, რაც მინდა ვთქვა, რომ მედიის მომხმარებელი არის მოსახლეობა და ჩვენ მომხმარებლები უნდა ვიყოთ არა პასიური მიმღები, არამედ აქტიური მომხმარებელი და სწორედ ამას გვეუბნება ჯანმოს რეკომენდაცია, რომ იყავი აქტიური მომხმარებელი და არა პასიური მიმღები. ანუ შენ როდესაც გადაწყვეტ დღეს, დადგა მომენტი, რომ მე გავერკვიო რა ხდება, ახალი განახლებული ინფორმაცია მივიღო, დღეში ორჯერ დაახლოებით მიიღე ეს ინფორმაცია. მაგრამ ჩვენ რომ მუდმივად მიმღები გავხდეთ პასიური ახალი ამბების ვითარების დაუარესების თაობაზე, ნებისმიერს შეუყევს ეს ფსიქიკურ ჯანმრთელობას. ამიტომ თუ მე ვარ აქტიური სუბიექტი და მომხმარებელი მედიის, მაშინ მე დავალიმიტებ და დღეში ორჯერ შევესწები, რომ განახლებული ინფორმაცია მქონდეს. აი როგორც ახლა ბატონ ამირას მოუწია, ხო? ან შეიძლება ჯანმოს გვერდზე შევიდეთ მე ვებგვერდზე და თქვა თუ თქვა ინგლისური ენას ფლობ, თქვა იქიდან გაიგოს, ან ადგილობრივი სანდო წყაროებიდან, მაგალითად ძალიან სანდო არის ჩვენი დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი. ქალბატონ ჯანა, ერთი არის, როდესაც საუბრობთ იმაზე, თუ
რა რეკომენდაციებს უნდა მიიღოთ, მეორე არის როგორი ვითარება ქვეყანაში. თქვენ რამდენად თვლით, აი უმკლავდება ქვეყანა ამ პანიკას ფსიქოლოგიურად, როგორ გონიათ მოსახლეობის განწყობა რამდენად ასახავს იმ რეალობას, რაც კორონავირუსის გამოჩენასთან დაკავშირებით იყო. თითქოს თავიდან რაღაც პანიკასავით და მოიმარაგეს თითქოს პროდუქტები, მაგრამ შემდგომ თითქოს დასტაბილურდა ვითარება. თქვენ როგორ აფასებთ ზოგადად სახელმწიფოში საზოგადოება რამდენად ჯანსაღად უყურებთ ამ საფრთხეს, რასაც კორონავირუსი წარმოადგენს? ისეთ რა არის, ახლა მე კვლევა ამ კი გეგმავთ, ახლა კვლევის ჩატარება სწორედ გამკლავების სტრატეგიებზე, მაგრამ ჯერ ჩაგვიტარები ამიტომ მე ჩემილებ ჩემ წარმოდგენებზე ვილაპარაკო თან ძალიან გასხოვდული ცივციდან ფეისბუქიდან. ხო, ანუ ვინც ფეისბუქზე ძალიან საინტერესო ამბები ტრიალებდა, ყველა სახის ხუმრობა ვიხილეთ კორონავირუსზე. ყველანაირი და ეს ხუმრობას დასვის მექანიზმია, ადამიანები წერენ ამაზე, სულ ასე ვთქვათ, გარკვეულად მოცული არის, მაგრამ ესეც გამკლავების სტრატეგიაა, როდესაც ფილოპრო გადაამუშავო, გაანალიზო და ასე შემდეგ. აი აქ ბალანსით დათქვას და სწორედ აი ჯანმოს რეკომენდაცია მოგვიწოდებს, რომ ძალიან ნუ გადაიქცევი მიანათ ამ თემაში ჩართულად, მისდიე შენ დღის რუტინას, თუნდაც იყო თვითიზოლაციაში, ხო? ან თუ არა ხარ თვითიზოლაციაში, ჩვეულებრივად იცხოვრე, ხო? მისდიე დღის რუტინას, არა მოაგდო ჩვეული ჩვევები, ის ჩვევები, რომელიც გეხმარება ზოგადად სტრესთან გამკლავებაში, ოჯახში, თქვა, განსაკუთრებულ ყურადღებას ახლა საჭიროებენ ბავშვები, იმიტომ რომ ეს კარგად უნდა გვახსოვდეს, ეს ცნობილი არის ბავშვის და მოზარდის, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიაში, რომ თუ რაღაცა კრიზისი ხდება, ბავშვის და მოზარდის რეაქცია არის დამოკიდებული მის გარშემო მნიშვნელოვანი ზრდასრულების რეაქციაზე. ეს არის მშობლები, მზრუნველები, ბებიები, ბაბუები და ასე შემდეგ. ამიტომ გვახსოვდეს, რომ ბავშვს ახლა ჩვენ ყურადღებაში. ქალბატონ ჯანა, ვინ უნდა აიღოს პასუხისმგებლობა? აი თქვენ ამბობდით აი მოწყვლად ჯგუფებზე, რომლებიც არიან რაღაც აი სტრესის და პანიკის ყველაზე მოწყვლადი ჯგუფები არიან, ხო? ორსულები მათ შორის, პატარა ბავშვები, ხანდაზმულები და ვინც დარჩა, ალბათ იმათ უნდა აიღონ პასუხისმგებლობა, რომ ეს ადამიანები არ ჩავარდნენ პანიკაში, თუ ვის უნდა დავაკისროთ ეს ამხელა? იმიტომ რომ ორსულების ორგანიზმი იმისათვის ეს საკმაოდ ფეხმძიმობაა, ხო, ისეთი რთული მდგომარეობაა, კომპლექსური, გამოიმუშავებს საკმარისად ნივთიერებებს, რომ ორსულები ძალიან ყოჩაღაც იყვნენ და ოპტიმისტურად, აი მაგალითად შინაგან მორფინებს, რასაც უწოდებთ ენდორფინები, ორსულებს ბევრად უფრო ჭარბად გამოუმუშავდება თავის თვითის გებში, ვიდრე მე და თქვენ ამ წუთას. ქალბატონ ჯანა, აი ამ რეკომენდაციებში, რომელიც ჯანმომ გამოაქვეყნა, თქვენ არ ხართ ექიმი ბუნებრივია, თუმცა ანუ თარგმანში მიიღეთ ეს ინფორმაცია, რომ კვებას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა, ასევე თამბაქოს და ალკოჰოლის მიღებას, რომ ეს ყველაფერი დოზირებულად უნდა იყოს. მე ამასთან უნდა გკითხოთ, აი ამ ყველაფრის დოზირებულად მიღებას ერთად რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს სახელოვნებო სფეროს ადამიანების გააქტიურებას და მათ ჩართულობას? აი გუში მაგათაც სოციალურში ათეული გამოქვეყნდა იმ ვიდეო რგოლების და მუსიკალური ნომრების, რომლითაც რაღაცა ცდილობენ ადამიანები, რომ შეუმსუბუქონ ყოფა, აი თვითიზოლაციაში მყოფ ადამიანებს, ან იმ ადამიანებს, ვინც არის პანიკაში ამ ვირუსის გამო. თქვენი რეკომენდაცია როგორ იქნება ამ შემთხვევაში? ჯერჯერობით ჩვენი შოუ ბიზნესის წარმომადგენლები პასიურობენ ძალიან, მე არ მინახავს არც ერთ იმს გავსინა მათგან. თვითიზოლაციაში არიან ალბათ. ის ბევრი რაღაცა შემეკითხეთ, ახლა ერთი კითხვა იყო, მაგრამ ბევრი მომენტი იყო ჩახსოვილი, ახლა არ უნდა დამავიწყდეს არცები. გაგახსენებთ გადაგზა, თქვენ დაიწყეთ რიგრიგობით. ხო, დავიწყოთ იქიდან, რომ დოზირებულ გამოყენებაზე არ ლაპარაკობს სოფლიო ჯანმრთელობის სოფლიო ორგანიზაცია, ამბობს, რომ ნუ მისდევთ ამ მავნეჩვევებს. აქედან დავიწყოთ. კვებაზე როცა არის ლაპარაკი, მავნეჩვევა არის. კვებაც მავნეჩვევა, მეფე შემოწმე. ასაღი, მაგრამ თავის შეკავება სტრესის დაძლევის მავნე სტრატეგიებიდან რა არის ეს მავნე სტრატეგია? დალევა და ასე ვთქვათ, სტრესის ჩახშობა, დალევი და ჩახშობა, ეს არის თამბაქოს მოწევა და ბევრის მოწევა, როცა ნერვიულობ და ეს არის ნებისმიერი სხვა ფსიქოაქტიური საშუალებით მიღება. ანუ ამაზე თავის შეკავებას თავაზობს ჯანმო დოზირებულ გამოყენებას, არა? და ჯანსაღყვებას. ეხლა ჯანსაღყვება რაც შეეხება აფისკულტურასაც თავაზობს. ანუ ამბობს, რომ ეს არ არის ქვეყნის დასალიერი, იცხოვრე ისე როგორც ხოლო. თუ აქამდე არ ქონდა ეს ჯანსაღი ჩვევები, ეხლა შეიმუშავე, იმიტომ რომ ეს გეხმარება იმუნიტეტს გიძლიერებს და ზოგადად ფსიქიკური ჩამწელობა
ძალიან დამოკიდებული არის ფიზიკურ აქტივობაზე. მაგალითად, საშუალოდ მსუბუქი ფორმის დეპრესიის დროს წამლებთან შედარებით კითებულება ამბობს, რომ მზის სუქი და აქტივობა ფიზიკური უკეთესად, ასე ვთქვათ, უკეთეს შედეგების მომტანია. ანუ ეს არის ჩვეულებრივი რეკომენდაციები, რომელიც იყო ჯანმრთელობის დაცვაზე არის ქართული ამ სიტუაციაში. ეხლა რაც შეეხება ხელოვანების, ისეთ რა არის, ჩვენი შეკითხვა ყველა ძალიან საინტერესო იყო დასკვნილი, ვინ უნდა ზრუნავდეს მოძღვარ ჯგუფებზე? ყველა ჩვენთაგანი. ყველა ჩვენთაგანს გვაქვს პასუხისგებლობა, ხო? ანუ ნებისმიერ ოჯახში, თქვა, ჩვენ გვაქვს კიდევაც ეს, ხო, ერთად ცხოვრობენ სამითაობას ხშირად ეხლაც. ეხლა შეიძლება ნაკლებად, მაგრამ მაინც. ანუ მოხუცებულებს უნდა, ასე თქვა, ვიცოდეთ, რომ შეიძლება შეხოთა უფრო მაღალი ხონდეთ. თუ თქვა, მოხუცებულებს დემენციის პრობლემა აქვს, შეიძლება აჟიტაცია ხონდეთ, გაბრაზება ხონდეთ და აი ამას რო პატივისტემით, ღირსების გაფრთხილებით და მოთმინებით მოვეკიდოთ, თუ საჭიროა ბევრჯერ ავუხნათ თავის გაფრთხილების ღონისძიებები. ზუსტად ასევე ბავშვების მიმართ უნდა ვიცოდეთ, რომ ეხლა ჩვენი ყურადღება უფრო სჭირდებათ. ამიტომ თქვა, თუ ბავშვი ასე თქვა შფოთავს, დავეხმაროთ, რომ თამაშის დროს დავახაწმინოთ. ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთის თანადგომა და დახმარება. მთავარი ამ რეკომენდაციების, ასე ვთქვათ, პათოსი ეგ არის, რომ ჩვენ არ გჭირდება მანდამაინც მიყვიდებ ან Skype სესია ფსიქოლოგთან ჩაიტარო. ძალიან ბევრი რამე არის შენზე დამოკიდებული. ძალიან საინტერესო ამბავი იყო კიდევ მათ შორის ის, რომ ცნობილი ადამიანები, მაგალითად Tom Hanks დაუდგინდა დღეს კორონავირუსი, ანუ რა ხო არ ზრდის ეს პანიკას მათ შორის მოქალაქეებში, რომ აი Tom Hanks და NBA-ის მოთამაშეს და Cristiano Ronaldo-ა каранტინში გადაყვანილი ფეხბურთელები. ფეხბურთელები, მსახიობები, რავი, NBA-ის მოთამაშეები, ინგლისის ჯანდაცვის მინისტრი, რა არის იცი, ეს აჩვენებს ძალიან კარგად ცხოვრების სიბძნეს, რომ ეს პრობლემა ამისგან დაზღვეული არავინ არ არის. მით უმეტეს ეს კარგად აჩვენებს, რომ სტიგმა არ უნდა ქონდეს იმართ, ვისაც ეს მემართება, ნებისმიერ შეიძლება დაემართ. ეს ერთი. და მეორე კიდე მინდა და მეთქვა, აი ამ მსახიობებთან როდის თქვენ კლიპების გაკეთებაზე და ასე შემდეგ. ისეთ არის, ყველა თავის კულტურაში უკავდება ის, როგორც უკავდება. როგორც ნატურალურია ჩვენ კულტურაში, ისე უკავდებით და მანამდე მე მგონია, არ უნდა ვიყოთ აი ესეთი მომთხოვნები, რომ ვიღაცა მსახიობო მანამდე სიმღერა გააკეთოს კორონავირუსზე. ხო არ ემღერება, რატო უნდა გააკეთოს? კაბატონჯენა, ერთი კითხვაც მინდა დაგისვათ და დაგემშვიდობებით. ანუ არ ვიცით ჩვენ რამდენი ხანი გაგრძელდება ეს მოფრთხილების ერთმანეთის გაფრთხილების პერიოდი. იმედი გვაქვს, რომ დიდი ხანი არ გაგრძელდება, თუმცა შესაძლებელია თუ არა რაღაცა ეს რაღაც ქცევაში გადაგვივიდეს, მაგალითად უკონტაქტო მისალმება, ან რაღაცა საზოგადოებრივი ქცევების რაღაც შეცვლა, ქცევების შეცვლა სახლში, ჰიგიენის ნორმების უფრო მეტად გაძლიერება, ანუ რაღაც პოზიტიურ შედეგებზე როცა ვლაპარაკობთ, შესაძლებელია თუ არა, რომ რაღაცა შეგვიძლია პოზიტიურ შედეგად ვაქციოთ უკვე გრძელვადიან პერსპექტივაშიც ეს ზოგი ჭირი მარგებელიას რეჟიმში, თუ განიხილავთ ამ ამბავს? ხო, შეიძლება განხილვა. საერთოდ ნებისმიერ ნეგატიურ ფრთხილებას აქვს თავისი პოზიტიური მხარეც, ხო? მოკლედ აღარ დავიწყე ფანტაზების გახსენება სამხრეთზე. ხო და ინგლისელ ექსპრესზე ვლაპარაკეთ, სწორედ ბინდიუსში კონფერენციაზე, რომელიც ორგანიზაციის პოსტი არის ინგლისში. პირველს რასაც ახლა შევებდი, ჩვენ ვმუშაო სოციალური დისტანცირების შესაბამისი ცებების ცვლილებაზე და აი მაგალითად რო ხელის ჩამოწმება ამოვიღოთ თემითი რეპერტუარიდან და კი შესაძლებელია რომ ქცევები შეიცვალოს. მაგალითად ძალიან ჭახუტები კულტურა, ხო, ვიღაცას შეხვდები, შეიძლება ძალიან ჭახუტი იყოს და ხაიხო გადაგოცნო და ასე შემდეგ, ხო, შესაძლებელია ეს შეიცვალოს. რამდენად კარგი იქნება არ ვიცი, მაგრამ ის რომ ვთქვათ ხელების ბანვა, ასე ვთქვათ, ავტოპილოტში თუ გადაგვივა, ეს გენიალური იქნება, იმიტომ რომ ეხა მაგსენდება დახულის ჩივილები ხოლმე სოციალურ ეს ქართველობას ნამდვილად არ წაგვართმევს, ხო? ხო,
ის სოციალურ ქსელში იყო ბევრი ხუმრობა ამასთან დაკავშირებით, რომ ყველაფერი აგვეკრძალესო ქართველობას გვართმევენო და თუ ჰიგიენის ნორმებს უფრო კარგად დავიცავთ, ქართველობა ნამდვილად არ წაგვერთმევა ალბათ. არა, ჩახუტება არის ქართველობის ნაწილი და ნებისმიერი კრიზისი ხელს უწყობს საზოგადოების შეჭიდულობას. მე მახსოვს 90-იან წლებში რაღაც მომენტში, როდესაც ჩემო ჯახს ძალიან გაუჭირდა, მეოთხე სართულის მეზობელი ძალიან გვეხმარებოდა. ანუ და მე როდესაც სხვას უჭირდა და ჩვენ შეგვეძლოთ, ჩვენ ვეხმარებოდით. მოგეთ იმის თქმა მინდა, რომ ეს სოლიდარობის პოტენციალიც არის ქართულ საზოგადოებაში და ფსიქიკური ჯანმრთელობის დიდი პოტენციალიც არის და ჯანსაღად კრიზისების გამკლავების პოტენციალიც არის. და კიდე იმის თქმა მინდა, რომ ეს ამას შეიძლება ტექნოლოგიური პროგრესი გამოიწვიოს განათლების დარგში, აი მაგალითად ილიას უნივერსიტეტი უკვე გადავიდა დისტანციურ სწავლის რეჟიმში და ეს იქნება ონლაინ ლექციები. ან შეიძლება ამ ტექნიკურ პროგრესსაც შეუწყოს ხელი ჩვენს ქვეყანაში. აი ამ თემაზე ვაგრძელებთ სწორედ მე მომდევნო სტუმართან საუბარს, ქალბატონო ჯანა. და აქვე დაგემშვიდობები, თქვენთა ძალიან დიდ მადლობას გეტყვით, რომ ჩაგვერთეთ და გამონახეთ, დროს არ გეტყვით, იმიტომ რომ დრო გავდავა ძალიან ბევრი. ნახევარი საათი ვისაუბრო თქვენთან და იმედი გვაქვს, რომ ეს ნახევარი საათი სტრესი დავავიწყე ჩვენს მაყურებელს. საკმაოდ საინტერესო და სასარგებლო ინფორმაცია მივაწოდეთ ამ დროის განმავლობაში, ვფიქრობ. და რაღაც პანიკის საფუძველიც მოუხსენით. მადლობა გადაგიხდით მოგლეთ კიდევ ერთხელ. გისურვებთ, რომ ეგ თვითიზოლაცია აღმოჩნდეს, რომ სულ ტყუილად იყავით თვითიზოლაციაში. თარგმნეთ ქალბატონო ჯანა. ჯანა ჯავახიშვილი ფსიქოლოგი იყო ჯენი სტუმარი და საუბრობდით თვითიზოლაციის რაღაც თანდელ პროცესებზე, როგორ გამომკლავდეთ მათ შორის შიშსა და პანიკას კორონავირუსის გავრცელების გამო. ქალბატონმა ჯანამ თქვა აი ამ თვითიზოლაციის პოზიტიურ მხარეებზეც და ერთ-ერთი პოზიტივი იყო ის, რომ ონლაინ რეჟიმში და დისტანციურ რეჟიმში გადავიდეს ბევრი რამე. დღეს ჩვენ საქართველოს მთავრობამ უკვე დაანონსა, რომ საჯარო სამსახურების ნაწილი დისტანციური მუშაობის რეჟიმზე გადავა. ასევე ამას ცდილობენ უნივერსიტეტები, სკოლები და კოლები, თუმცა რამდენად ახერხებენ ეს ჯერ არ ვიცით, იმიტომ რომ 1 აპრილამდე სწავლა ოფიციალურად არ არის. დისტანციურად და ონლაინ რეჟიმში რას ახერხებენ, ამასთან დაკავშირებით ვისაუბროთ ჩვენ სტუმართან, რომელიც როგორც პროდიუსერი გვეუბნება, წუთი წუთზე თუ წამიწამზე შემოგვიერთდება. გუშინ რაღაც მსგავს თემაზე ვსაუბრობდით, დისტანციურ სწავლებაზე. დღეს ცოტა უფრო სამხრიდან ვეცდებით ამ საკითხის დანახვას და გიორგი ჭანტურიასთან, განათლების კოალიციის დირექტორთან ერთად ვისაუბროთ ბევრ მნიშვნელოვან ასპექტზე დისტანციური სწავლების, მათ შორის ჩვენი უნივერსიტეტიც, ქალაქის უნივერსიტეტი, სახელმწიფო უნივერსიტეტი შოთა რუსთაველის სახელობის აპირებს, რომ დისტანციურ რეჟიმზე გადავიდეს. მოგეთ ბევრი წინაღობა აქვს ამ პროცესს და გიორგისთან ერთად ვისაუბრებთ ყველაფერ ამაზე, რომელიც უკვე ხაზზეა. ბატონ გიორგი, საღამოშვიდობის. აღაუმშვიდობის გამარჯობა. მადლობა, რომ ჩაგვერთეთ და ვისაუბროთ ამ ძალიან მნიშვნელოვან ამბავზე. განათლების სამინისტრომ გააკეთა განცხადება, რომ ისინი მზად არიან და აქვთ რაღაც კონკრეტული გეგმა, თუ როგორ იმუშავებს განათლების უწყება ამ თემაზე, ისე რომ უწყვეტი იყოს ეს განათლების პროცესი და ეროვნულ სასწავლო გეგმას არ ჩამორჩნენ არც სტუდენტები, არც მოსწავლეები, ასევე მომზადებული აქვს რაღაცა სარეკომენდაციო სახის პაკეტი, რომელსაც ნათ როგორც უცნობილი არის 16 მარტამდე გაურიგებენ მასშტაბლებს, თუ როგორ უნდა მოახერხონ რაღაც კლასგარეშე ლიტერატურის მიწოდება და აი ამ ინფორმაციის მიწოდება მოსწავლეებისათვის. რამდენად საკმარისი არის ეს ყველაფერი? ძალიან დიდი დრო არის 1 აპრილამდე და შეძლებენ თუ არა მეორე უკვე რაღაცა უქმების ხარჯზე ამ დროის შევსებას, ეგეც კითხვის ნიშნის ქვეშ არის. მოკლედ შეფასებით რო დავიწყოთ, აი რა გჭირს ახდება, რა არის პრობლემა მთავარი დღესდღეობით? კი ბატონო, პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ ამსაკეთ დროს უთმობთ და ახლა ვისარგებლებთ შემთხვევით და მინდა რომ ჩემი მხარდაჭერა გამოხატო აჭარის ტელევიზიისადმი და პირველ რიგში იმ ჟურნალისტებისადმი, ვინც ამ ტელევიზიის დამოუკიდებლობისათვის იბრძვიან. რაც შეეხება განათლების სისტემას, ხო, ნუ პირველ რიგში ნუ ვიცით, რომ თქვა ყველა სფეროში და ნუ განათლებაშიც ძალიან ბევრი პრობლემას იწვევს ეს ვირუსი, არა, და ამ პრობლემამ კიდევ ერთხელ დაგვანახა თუ რა გამოწვევების წინაშე გავარ. თუმცა აქ უნდა ვთქვა, რომ ეს გამოწვევები არ არის თქვა მხოლოდ საქართველოსთვის და
მე ხა ვთქვა ჩემი პათოსი ასე ვთქვა ამ ჩარტვის არ იქნება ის რომ დავაკრიტიკო მაინდამაინც გადაწყვეტილების მიმღები პირები ამის დროც იქნება თუმცა ამ შემთხვევაში მე მინდა რომ მათაც ვთქვა ჩემ ხარდაჭერა დაუფიქსირო ეხლა ის დრო არის რომ ვთქვა განათლების სპეციალისტების სფეროში მოქმედი ადამიანები ყველანი გავერთიანდეთ იმიტომ რომ ვიცით რომ გამოწვევი ძალიან ბევრია ისედაც კვლევებით ვიცით რომ დასწრებოდა რომ ელექტრონული რესურსების გამოყენება სწავლასწავლების პროცესში ძალიან ნაკლებად ხდებოდა მეტწილად იმის გამო რომ მასწავლებლები არ იყვნენ ამისათვის ზად მიუხედავად იმისა რომ 2004 წლიდან რაღაცა სხვადასხვა ტიპის კომპიუტერიზაციის პროგრამები ინერგებოდა თუმცა ნუ დღეს ხედავთ რომ უამრავი გამოწვევა არის კარგი არის ის აი რა თქვენ ვიტყოდ რა რაღაცა ტიპის რეკომენდაციები მზადდება სამინისტროს მხრიდან უნებრივია რაღაცა ტიპის ჩარევები ცენტრალიზებულად უნდა მოხდეს თუმცა ჩვენ ვხედავთ რომ სხვადასხვა მასშტაბლებები სკოლები ნუ ძირითადად ეს კერძო სკოლები არიან უკვე გადადიან დისტანციური ტიპის სწავლებაზე და ძალისხმევას არიშურებენ რომ თქვა მათ შორის თავიანთ სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში ამ პრობლემას დაუპირისპირდნენ ერთსაც ვიტყვი რომ ჩემთვის აი ყველაზე მეტად რამ ეს პრობლემა კიდევ ერთხელ რასაც უსვავს ხას ეს არის უთანასწორობა განათლებაში არა ჩვენ ხედავთ რომ არიან თქვა გარკვეული ტიპის სკოლები რომლებიც ახერხებენ ადაპტირებას და იქამდე კი გადასულები იყვნენ გარკვეული ტიპის დისტანციური სწავლებაზე თუმცა არიან სკოლები და ბავშვები რომლებსაც ელემენტარულად თქვა ინტერნეტზე არ აქვს ცნობა ხო ამიტომ ეს უთანასწორობა აქამდეც იყო და აი ამ მაგალითმა კიდევ ერთხელ ვთქვათ თვალნაცრივ დაანახა ყველას რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა დღეს განათლების სისტემაში. გიორგი, ჩვენ გუშინ საუბრობდით პრინციპში ამ თემის რაღაც ნაწილზე და სწორედ სოციალური უთანასწორობის საკითხს შევეხეთ, რაც შეიძლება ახსენე. რამდენად აქვს ახლა რეალურად რესურსი სახელმწიფოს იმისთვის, რომ ამ ვითარებაში აქ არის მხოლოდ კერძო და საჯარო სკოლებზე საუბარი, მათ შორის არის რაღაცა პრივილეგირებული საჯარო სკოლებიც, სადაც ზირთად შეძლებული ადამიანები დადიან და ამავდროულად საუბარი არის უნივერსიტეტებზე, სტუდენტებზე, რომლებსაც უწევთ სწავლის პარალელურად მუშაობა, თბილისში არიან გადმოსულები საცხოვრებლად და ძალიან დიდი ხარჯები აქვთ. რამდენად აქვს სახელმწიფოს რესურსი, რომ ეს ადამიანები კონკრეტულ რაღაც მოწყობილობებს მოითხოვს, ხო, აი ტელეფონი, მინიმუმ ლეპტოპი იმისთვის, რომ დისტანციურ სწავლებაზე გადახვიდეთ, ხო, ბიბლიოთეკაში თუ დაჯექი რაღაც დისტანციური და იზოლირებულია. პროგრამების ცოდნა არის, რამდენად არის რესურსი, რომ ადამიანები, რომლებსაც არ ექნება შეზღუდული ხელმისაწვდომობა ამგვარ ტექნიკურ რესურსებთან, არ დარჩნენ განათლების სისტემის მიღმა. დიახ, ხო, ანუ რამდენიმე რამე ჩამოთვალეთ. თქვენ ანუ დისტანციური სწავლების სხვადასხვა მიდგომები და მოდელები არსებობს, შესაბამისად კი კარგი არის თქვა რაღაცა ცენტრალიზებული რეკომენდაციები, რომელიც თქვა შეიძლება ყველა სკოლამ გაითვალისწინოს ან ყველა სკოლას გაიგზავნოს, მაგრამ სხვადასხვა ტიპის სკოლების, უნივერსიტეტების, მათ შორის თავიანთი რესურსებიდან გამომდინარე, უნდა მიუძღვნენ ამ საკითხს სხვადასხვაგვარად, ხო? მაგალითად, იმ ადამიანებისათვის, რომლებისთვისაც ინტერნეტზე ცნობაც კი პრობლემაა, შესაძლებელია, რომ თქვა სახელმწიფომ რაღაცა ერთიანი შეწყვეტის ფორმატში თქვა ინტერნეტზე მათ ცნობა მისცეს, თუ მათ რა თქმა უნდა მოწყობილობები აქვს. თუ ეს არ არის, შეიძლება თქვა ტელევიზიებით გამოვიყენოთ ამისათვის და თქვა იყოს რაღაცა ტიპის გაკვეთილები ან გადაცემები განათლების შესახებ, რომელიც თქვა ამ ბავშვებს მიეწოდებათ. როგორც კი არიან სხვა ტიპის სკოლები, რომლებიც ონლაინ სწავლებაზეც გადადიან, რომელიც ანუ ონლაინ სწავლება ან დისტანციური სწავლების ერთ-ერთი მოდელი არის, არა? შესაბამისად, ანუ სულ სხვადასხვა ტიპის რაღაცები უნდა გამოიყენონ თავიანთი რესურსებიდან გამომდინარე და აქ ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ, ჩვენ ვიცით, საერთაშორისო პრაქტიკა, არა, უამრავმა კერძო კომპანიამ თქვა თავიანთი სერვისები ხელმისაწვდომი და ხშირ შემთხვევაში უფასო გადახადა ყველასათვის. ჩვენ გვაქვს ქვეყანაში თქვა ონლაინ რესურსები, რომლებიც არ არის ხელმისაწვდომი უამრავი ადამიანისათვის და კარგი იქნება, რომ ამ კერძო კომპანიებმაც იზრუნონ ამაზე და გარკვეული პერიოდით მაინც თქვა ეს რესურსები ხელმისაწვდომი გახადო. გიორგი, ერთი არის რესურსების ხელმისაწვდომობა, მეორე არის ხარისხი, ხო, კიდევ? ჩვენ ამ საუბარში ასევე არ უნდა დაგვაიჭდეს, რომ მიზანი არ შეიძლება ამ განათლების სისტემაში ამ გადაწყვეტილებების მიღების იყოს რომ რაღაცა სასწავლო გეგმას არ ჩამორჩეთ და ფურცელზე რაღაცები შევასრულოთ, ხო?
რამდენად არის შესაძლებელი, იმიტომ რომ ხშირად ბევრ პროფესიაში ადამიანის სიცოცხლეზე გადის ბევრი პროფესია, როგორ მოვახერხოთ, რომ განათლება, რომელსაც დისტანციურად მივაწვით, იყოს ხარისხიანი და შემოწმებადი იყოს ეს ხარისხი იმისთვის, რომ რაღაც 3 წლის და 4 წლის მერე ეს ცუდად არ შემოგვიბრუნდეს. მაგალითად, ქირურგმა როგორ უნდა ისწავლოს დისტანციურად, ხო, ბოლო-ბოლო და სადღაც ცუდად არ დაგხვდეს ეგ ამბავი. არ გრძელვადიან პერსპექტივაში რა გამოვლენა შეიძლება ქონდეს. ხო, ან რამე არასწორად არ მოხდეს ამ დისტანციური სწავლებისას, რაიმე ისეთი არ გამოგვეპაროს, რაც 4 წლის მერე წინ დაგხვდება რა. ხო, კი ბატონო, მე მაინც უფრო თქვა რაღაცა შეიძლება სასკოლო განათლებაზე, რაღაც შემოსპეციალიზება, ეს არის სასკოლო განათლებაზე ვისაუბრო. სწორად, ну, თქვით თქვენ, თქვა ხარისხი, ну, იდეაში ეროვნული სასწავლო გეგმის შესრულება, თქვა უკვე მიუთითებს ხარისხზე, მაგრამ ვახშენ უამრავი რესურსი, რომლებიც ხო, ну, არ არის ნამდვილად ხარისხიანი, ამისთვის არის, თქვა ჩვენს უსაუბროთ ხოლმე, რომ ის პროცესები, რაც იგეგმება, ყოველთვის იყოს მონაწილეობითი. გვაქვს საქართველოსი რესურსი, მათ შორის ექსპერტიზა არიან ადამიანები, რომლებიც სპეციალისტებიან ამ მიმართულებით და ისინი უნდა იყოს სწორედ თქვა გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართული და ან ამ ტექნოლოგიების ეპოქაში ამერტუნეთ არის უამრავი რესურსი, რომელიც შეიძლება იყოს არის კიდევაც თქვა ხარისხიანი რამდენიმე პროექტიც და ძვირი პროექტები შემიძლია მე ჩამოთვალო, იყო მაგალითად ესეთი USAID-ის პროექტი, G-Pride-ის პროგრამა, რომელსაც მასშტაბებრივი განსაკუთრებით დაწყებით საფეხურზე, განსაკუთრებით კი არა დაწყებით საფეხურზე ძალიან კარგად მოიხმარდნენ და კარგადაც იმუშავა. უნებრივია პროფესიონალები უნდა იყვნენ ამ საქმეში ჩართული, ხა ახალს ისეც არაფერს ვიძახი და პროცესი უნდა იყოს თავიდან ბოლომდე მონაწილეობითი. კარგი იქნებოდა, რომ ეს ყველაფერი ცოტა ადრე დაწყებულიყო, მაგრამ მუშაობა ნამდვილად მიმდინარეობს ამაზე. ჩვენ ვიცით, აი ხა ჩვენი ერთ-ერთი პროექტის შესახებ ვიცით, რომ ხსმენიათ, აი მასშტაბის ეროვნულ ჯილდოს ფარგლებში და ამ ჯილდოს ფარგლებში მონაწილე მასშტაბლებები გაერთიანებულები არიან, ეხლა და იწყებენ მუშაობას თქვა სხვადასხვა რესურსის შექმნაზე და აი სწორედ ეს არის რა საერთოდ კარგი მიდგომა, რომ ამ საქმეში იყვნენ ისეთი ადამიანები ჩართულები, ვისაც თქვა ეჭვება და დარწმუნებულები ვართ, რომ ხარისხიან დავარქვათ პროდუქტს შექმნიან. გიორგი, აი ხარისხზე საუბრობთ, ყველაზე მნიშვნელოვანი აი ხლა ხდება დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებისთვის, ხომ? როცა ეროვნული სასწავლო გეგმის პროგრამის ხარისხიანად დათვისებაზე არის საუბარი, აი ამ დამამთავრებელი კლასის ბავშვებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს გამოტოვებული დრო. დღეს ითქვა, რომ უქმეების ხარჯზე მოხდება ანაზღაურება ამ გაცდენილი დროის, თუმცა ჯერ ჩვენ არ ვიცით რამდენი ხანი გაგრძელდება ეს სიტუაცია, ეპიცისიტუაცია და რამდენი უქმე დღისათვისება მოგვიწევს. კითხვა არის ესეთი, ანუ ხომ არ შეექმნება საფრთხე ეროვნულ გამოცდებს შედეგებზე, ხომ არ აისახება ეს ყოველივე და თქვენი მოსაზრებაც გითხარით, როგორ გამოუძრეთ აი ამ უხერხულობიდან ერთგვარ? ხო, ესე იგი, რამდენი ხანია უკვე ეს რაღაცა განათლების სფეროში მომუშავე ადამიანები, დიდი ხანია ამ რაღაც საკითხებს განვიხილავ და აი რაღაც ბოლოს ესეთ რაღაცას ისე ვამბობდით, რომ აი ყველანი ჩვენ, აი ჩვენ ყველანი ვართ რაღაცა ერთ დიდ ექსპერიმენტში, ხო, ეხა ჩართულები და ვთქვა რა იქნება, ну, არავინ არ იცის. შესაბამისად, ეს ყველაფერი, ხო, ან სიახლე არის, ხო, მათ შორის გადაწყვეტილების მიმღები პირებისთვისაც მოხდება თუ არა, ვთქვა ეს უქმეების ხარჯზე, ესეც არ ვიცი, ვთქვა სწორი გამოსავალია თუ არა, ნამდვილად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ერთი არის აპრილის ბოლომდე, თქვა პირველი თქვით რომ 16 მარტამდე, ეხლა არის აპრილის ბოლომდე, ხო? შესაძლოა რომ თქვა მერე კიდევ გადაიდოს, ამიტომ აი ნამდვილად არ ვიცი, რომ თქვა ეხლა შეიძლება თვითონ თარიღმა გადაიწიოს, არა ამ გამოცდების, შეიძლება მოდიფიცირება მოხდეს ამ გამოცდების და ეს იყოს საჭირო. აი იმდენად თქვა ყოველდღიურად რაღაცა სიახლეებს გეგუტოთ, რომ ძალიან რთული იქნება თქვა ეხლა ჩემი მხრიდან პროგნოზირება იმისა რა იქნება სწორად, ხო? შესაძლოა თქვა მომდევნო წელს, ანუ მომდევნო სასწავლო წელს სწავლა არა 16 სექტემბერს, არამედ თქვა პირველიდან დაიწყოს. ან როგორც საერთაშორისო პრაქტიკა არის, აგვისტოს ბოლოდან დაიწყოს და ასე შემდეგ. და ესეთ არაპროგნოზირებად შემთხვევაში, ანუ ყველაზე კარგი გამოსავალი არის ალბათ, რომ ეს პერიოდი მაქსიმალურად ავითვისოთ, ხომ? როცა არ არის სწავლა ოფიციალურად, თუმცა რაღაც ონლაინ დისტანციურად, რაღაცნაირად რომ ავანაზღაუროთ მაინც. შევამშობლებს და პედაგოგებს, თქვენ ირჩევა მშობლებს და პედაგოგებს და ბარემ შევაჯამოთ.
აი კიდევ კარგი რომ მე თქვით, იმიტომ რომ მე გამომჩებოდნე და აი როგორც ხო ერთი დიდი ექსპერიმენტი არის ყველასთვის და ეს არის გამოწვევა მშობლებისთვისაც, იმიტომ რომ ერთი არის შესაძლებელია მასშტაბებლებმა დიდი ძალის გავა ჩადონ და იმუშაონ ამ მიმართულებით და ან ნებისმიერი ფორმით მიაწოდონ რაღაცა რესურსები თუ დავალებები თუ სხვა რაც იქნება მოსწავლეებს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მშობლებმა ამ მიმართულებით ფეხი აუწყონ და ხანდახან ფეხი კი არა უწყონ აქეთ ვთქვათ მაგალითი მისცენ მასშტაბლებს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ვთქვათ სხვადასხვა რეგიონებში მშობლები უფრო აქტიურობენ, თვითონ ატარებენ გაკვეთილებს, თვითონ ვთქვათ გეგმავენ მოსწავლეებთან ერთად გაკვეთილებს და ანუ ეს შეიძლება ვთქვათ განვიხილოთ როგორც ძალიან დიდი გამოწვევა მშობლებისთვისაც. ამიტომ ორ მხრივი მუშაობა არის საჭირო და ეს შეიძლება მაგალითი იყოს იმისთვისაც, რომ არამხოლოდ ასეთ პერიოდში ზოგადად სასკოლო განათლებაში მშობელთა ჩართულობა არის მნიშვნელოვანი და საწუხაროა რომ ჩვენთან აი იყანე ხოლმე თქვა ბავშვ სკოლაში ვიცით და იქ თვითონ მშობლის როლი მთავრდება, არადა მათი როლი ხშირ შემთხვევაში არის გადამწყვეტი. მადლობა. მადლობა გიორგი, საინტერესო თემებზე ვსაუბრობთ ყოველთვის შენთან. ახლა ფორს მაჟორულად საინტერესო თემებზე ვსაუბრობდით გიორგი ჭანტურია, განათლების კოალიციის ექსპერტი. მადლობა და წარმატებები. მადლობა, წარმატებები თქვენც ასევე. დავამშვიდობთ გიორგის და პრინციპში უნდა დავამშვიდოთ მაყურებელსაც, იმიტომ რომ დღეისთვის ეს იყო ბოლო ჰეშტეგი. დავამშვიდოთ ხვალამდე, ხვალ 7 საათზე დავბრუნდებით. 7 საათი ჰეშტეგის დროა, გახსოვდეთ, ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ.